სამხატვრო აკადემიის საერთაშორისო კონკურს მასპინძლობს საგამოფენო დარბაზში 51 ექსპოზიცია წარმოდგენილი ესკიზები, რუსეთ საქართველოს ომისა და სტალინური რეპრესიების შედეგად აღებულ ქსოვილისადმი მიძღვნილ მემორიალს ასახავს. ცხრაკაციანი კომისია სწორედ საკონკურსო ნამუშევრებიდან გამოავლეს გამარჯვებულს, რომლის ნამუშევარიც გორის ცენტრში სტალინის ძეგლის ნაცვლად დაიდგმება. გამოფენა კონკურსის დეტალების შესახებ კი სოფო დემიტრაშვილი გვიამბობს. სამხატვრო აკადემიის დარბაზ კონკურსისთვის ამზადებენ. აქ რუსეთ საქართველოს ომისა და სტალინური რეპრესიების შედეგად აღებულ ქსოვილისადმი მიძღვნილი მემორიალის ესკიზები უნდა გამოიფინოს. სწორედ ამ კონკურსის დასრულების შემდეგ გადაწყდება, როგორი მონუმენტი შეცვლის სტალინის ძეგლს გორის ცენტრალურ მოედანზე. გამოფენა ძალიან საინტერესოა, როგორც საინტერესო და ორიგინალური ნამუშევარია, მაგრამ ამ ნამუშევარს ძალიან მომეწონა ერთი კონსტრუქცია, რომელიც არის ძალიან საინტერესო და ამავდროულად არის ორიგინალური. და ამის ორიგინალურობა იმით გამოირჩევა, რომ მას აქვს ჩასასვლელი შიგნით, ანუ საგამოფენო დარბაზია. საერთაშორისო კონკურსში 51 ხელოვანის ნამუშევარია წარმოდგენილი. მონაწილეები ლიტვიდან, ამერიკის შეერთებული შტატებიდან და გერმანიიდანაც არიან. კონკურსანტთა თავინაობა კი ანონიმურია. გამარჯვებულ მემორიალს გორის ცენტრალურ მოედანზე დადგამენ. ესკიზის მფლობელი კი 10,000 ლარის ფულადი პრემიით დაჯილდოვდება. მემორიალის დასამზადებლად სახელმწიფომ 300,000 ლარი გამოყო. ერთანამედროვე კონსტრუქცია ერის მთლიანობას ასახავს. მისი განათება კი სიმბოლურად საქართველოსთვის ბუდოვაში დაღუპულ გმირთა სულების ამაღლების გამომხატველია. დაახლოებით ასეთია გამოფენილი ყველა ესკიზის იდეა, მათ შორის საუკეთესო ცხრაკაციანმა კომისიამ უნდა გამოავლინოს. ჩემი და ძალიან სერიოზული მასალა. კითხულობ შესაძლებელია აი ამ მასალის დავასრულოს გამარჯვებულის დადგენა კომისიამ გადაწყვიტოს რა პოზიციას დაიკავებს წარმოქმნა ტრადიციული ფორმის მემორიალისკენ თუ წარმოქმნა კონცეპტუალურ თანამედროვე ფორმებისკენ და შეიძლება გადაწყვიტოს რომ კომისიის ყველა წევრმა დიდმაგებანება იყო ყველა შენს კანონებთან და ამ კონკურსის მიღების არის სკანდალური რომელიც იგივე სამი გამოდ რადგანაც სტალინის საქართველოს სამი გამოდ დაიმშვიდა და მოგინათრო დაიმორჩილს საუკეთესო კონკურსის ჩატარების შესახებ კულტურისა და ძეგლთა დაცვის სამინისტრომ ჩვენ კიდევ 2010 წლის 25 ივნისს გამოაცხადა. ახალი მემორიალი ქართველ გმირებთან ერთად კოლუმბიელი ჟურნალისტის ხსოვნასაც ეძღვნება. სტენ ტორინანი 2008 წელს რუსეთის ავია იერიშის დროს სწორედ გორის ცენტრალურ მოედანზე დაიღუპა. გორის ცენტრიდან სტალინის ძეგლის დემონტაჟი სამართალდამცავებმა 24 ივნის ღამის საათებში დაიწყეს. ქურა მემორიალის ჩაანაცვლებენ რუსეთის ბელადის ძეგლს საზოგადოებისგან ჩისაგან კიდევ ერთხელ გახდება. კონკურსის საბოლოო გამარჯვებული პირველ ნომერს გამოვლინდება. 25 ოქტომბრამდე კი თბილისის სამხატვრო აკადემიაში წარმოდგენილი ექსპოზიციების დათვალიერება ნებისმიერ მსურველს შეიძლება.